მოგესალმებით, მე ვარ ლოგოპალი და მე ვიღებ ძალიან მაგარ რამეს Minecraft-ში და თუ ეს ვიდეო ავა 10, უბრალოდ 20 ლაიქზე, რა თქმა უნდა დაიდება ამისი ლინკი, ამ ტექსტურის. და ნახეთ ეხლა ჩვენ რა პატარა ვართ, ამ ბლოკში ვეტევით, რა თქმა უნდა აქ ესე ჩანს, მაგრამ ჩვენ აი ესეთი პატარა წუნდელა ვართ. კარგით, ესე იგი ჩვენ ეხლა დაგანახებთ როგორი პატარა ვართ. აი ესეთია რაღაცა არის tiny player და თუ თქვენ მოძებნით და აღარ დაგჭირდებათ ლოდინი, რა თქმა უნდა მოძებნეთ. კარგით. აი ესე იგი ვიდეოში შევალ და ფრის აი ესე და აი ესეთი პაწაწუნა ვართ. აი რა პაწაწუნა ვართ, რაში გავატევი მე არ ვიცი. მაგრამ ძალიან პატარა ვარ როგორ ხედავთ. და ასეთ პატარა გთხოვთ გამოიწეროთ არხი, რომ აი ესეთი მაგარი რაღაცები დავდო. ხო, აი ესეთი პაწაწუნა ვარ. უი, აბა აი შეგვიძლია აი ამ პატარა რაღაცაში გავიაროთ. კაი, აბა იქით გავიდეთ და ფოვს განახებთ. კაი, ზომბები როგორ ვეღარ მოგვაკენებენ, როგორც ჩანს. და ძალიან ადვილი არის ამის თამაში. აი, როგორ ხდება არ ვიცი, მაგრამ ძალიან მაგარია. კარგი, მოდი ახლა დავაყენებ ფოვს ცოტა დაბალზე. ცოტა დაბალზე დავაყენებ და მაინტერესებს როგორ იქნება. სულ პატარა თამაში, პროფილ არა ვიდეოში და ესეც არ გვინდა კაცო. ხო, ვაფშე 30-ზე და ლოლ, ლოლ, რა პატარა ვართ. უყურეთ და ასე თამაში ძალიან მიჭირს. What the fuck? ვერაფერს ვერ ვხედავ. გამარჯობა. პატარების აპოკალიფსი. კარგი, ძალიან მაგარი რაღაცა არის. მოდით ამას მოდი ვუწოდოთ და მოდების მესამე ეპიზოდში ჩავაგდოთ. ძალიან მაგარი რაღაცა არის, ძალიან მომწონს. უი, აბა მოდით ბიჭები. ზომბს ერთად დავსვავთ, აქ ვერავინ ვერ შემოვეტევა პატარა ზომბის გარდა. კაი, რა თქმა უნდა, გავთიშავ ყველაფერს და მოვრჩები ვიდეოს გადაღებას. ესე იგი, შევიდეთ ისევ ვიდეოში და დავაბრუნოთ ყველაფერი უკან. ეს ასე იყოს კლასიკი, ხო, კლასიკი იყოს, რა თქმა უნდა. და გავედით. და ძალიან მაგარი რაღაცა არის, მოვაშორებ მე ამას, რადგან ცოტა ხელს მიშლის რაღაც გაძრომებში. და ძალიან მაგარი რაღაცა არის, შეგვიძლია ყველგან გავძრეთ. და ესე იგი სეტინგებში მე მგონი უკვე დაყენებულია თუ არ გამართულია და იმაში იყო დაყენებული სტროიქში და ხო, ესე იგი კაი, აღარაფერი აღარ მაინტერესებს, გამათიშე, გამათიშე. ხო, ამ ფოლდერს წავშლი და ჯანდაბა. ხო, ესე იგი გამოიწერე არხი, დაალაიქე ვიდეო 20 ლაიქზე როცა ავალ, რა თქმა უნდა, ამ რესურს პაკის იგივე, რა ქვია იმას. ჯანდაბა. ტექსტურის ლინკი დაიდება, როცა 20 ლაიქზე ავალთ. და დიდ მადლობას გეტყვით, თუ 20 ლაიქზე ავა ეს ვიდეო. დავდებ 20 ლაიქზე ამ რესურს პაკს, იგივე ტექსტურას და თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, უყურეთ და რამე დააკომენტარებთ. და ასე შემდეგ, კაი. ხო, ბევრი ლაპარაკი არ გვინდა. ესე იგი, ფოლდერს წავშლი ძალიან ადვილად და მარტივად, თუ თქვენს გაინტერესებს, როგორ ვშლი, როგორ წავშალოთ ძალიან მალე. ამას ვაჭერთ და პატარა ვარ. My world. ხო, მარტო ამას წავშლი. იმიტომ რომ არ ვიცი დანარჩენი რაებია. კარგით. და მშვიდობები, ამით გამოიწერე არხი და ლაიქე იდო, ამოვიდეთ 20 ლაიქზე და დაიდება ამ ტექსტურის ლინკი. მომავალ შეხვედრამდე.